სახელით მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის ერთმა დააგლოცოთ ერთმა დააგაძლიეროთ ეს კურთხება წყალობა მადრიდას იკეთებ ერთმა არ უკაკო დღეს წავიკითხე ჩვენ 12 ნების სახარება და ამ სახარებას ერთად კიდევ საკითხები ვიკითხებოდა რომ მედავით მეკითხულობდა და გადმოცემული იყო ის თუ როგორ რა მდგომარეობაში აი ადამიანებმა ჩააგდეს მაცხოვარი მათთვის დამკაცებული მაცხოვარი როგორ მოიქცნენ მაცხოვარს ადამიანები როგორ ურჩებდნენ საქმეს როგორ აი როგორ ელაპარაკებოდნენ მას როგორ ესაუბრებოდნენ დამკაცებულ ღმერთს წარმოიდგინეთ როგორი დიალოგი ჰქონდა დამკაცებულ ღმერთთან როგორ ესაუბრებოდნენ როგორ დაასინოდნენ მას როგორ ამუჩადიგდებდნენ მას და რა დამოკიდებულება იყო ადამიანებისაგან ესე წარმოიდგინეთ ეს ყველა ადამიანი მე დღესაც იგი ქადაგებაში ახსენე და გიმეორე გავმეორო ყველა ჩვენი შეცოდება რომელსაც ჩვენ ჩავდივართ ყველა ცოდვა რომელსაც ჩვენ ჩავდივართ და ცოდვას არ ვერიდებით ზუსტად ესეთივე მოქცევა ჩვენგანაც ღვთის მიმართ რა დღეს ჩვენ სახარებაებში წავიკითხეთ რა დღეს ჩვენ რომ დავითხეთ წავიკითხა ზუსტად ეს არის ერთ-ერთი უბრალოდ ერთ-ერთი მუხლი ამოვაწეული რომელსაც მე დავითხა კითხულობდა აი რამდენი მნიშვნელოვანია საღამოს ლოცვების მოსმენა და როგორი საკითხავები წეკი იკითხება უბრალოდ ერთ-ერთი ესა ყველა მუხლი ერთმანეთს ესეთი იყო შინაარსობრივი მუხლი მაგრამ ერთ წმინდანად ყურადღება გამოახდინოთ რომ აი რამდენად მნიშვნელოვანი და რას აი რა რა ეწია დღევანდელ ერთ-ერთი მუხლში ერთი პატარა მუხლი ძეგავს საკითხავები და წმინდასა გვამსა შენსა თვითეულმანმა ნაცნობმა ჩვენთი შეურაცხყოფა დაითმინა ანუ შენი სხეულისო თვითეულმა ნაწილმა ანუ ხორცის ყველა სხეულმა ყველა ნაწილმა შეურაცხყოფა დაითმინა თავმა ეკლის გვირგვინი პირმა ნერწყვა ღაბაწუთა პრემილისე მამბოფაში პრემილისემა ბაგეთა ძმარი და ნაღველი ყურთა უღუმთოთა მათ გმობა და ბოროტი და ყვედრება და ყურს ეს მათი ეს ბოროტება ეს გველმა ეს დააცინა ყველაფერის მოდა ყურსო ხოლო ბეჭდა გველმა შოტითა ხოლო სხეულზეო შოტი ქცესო შენო ხელმა ლერწამი და ყოველმა ხორცმა განეკურთო ჯვარსა ზედა და თენი შენი სხეულითო შენო ჯვარზე გაეკარია თენი შენოსო ჯვარზე გააკრეს ადამიანებმა და ყველა ნასხენთა სამშჯვარო და გვერდმა ლაყვისა წყულება და შენმა გვერდმა ლაყვის წყულებაო ხელში ფეხებში კიდევ უსმანი ჩააჭერეს მაცხოვარს რომელმა ნიმნე ჩვენთვის ხსნელო და ნებათაგან მიხსენ ჩვენ და ღმერთო ეს ყველაფერი შენ არის ყველაფერი ჩვენთვის გააკეთებ და ჩვენი ნებებისაგან რომელიც ჩვენ ნება რას ნიშნავს აი სიტყვა ნება ქართულში ყველაზე კარგად და გადმოცემული რაც ვნებს და რაც ზიანს გაყენებს ნება ეს არის აი ნება გონიათ სიკეთე გონიათ ნება რადგან ეს ხორციელი სიამონებას იღებს ადამიანო ნებებისაგან გონიო რომ სასარგებლო არა და ეს ნება არის შენთვის ზიანის მომტარი და დამკუპველია შენთვის შენობა ხორცეს ძალიან სიამონებს ხორცისთვის ეს მიცნერი ცოდების სასიამოვნო იყოს მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ვნების ანუ შენი ზიანის მომტანი ანუ ვნებს ეს ყველაფერი და ანუ შენ სხვა მერად ვიქრობ ამ ყველაფერზე და ვნებისაგან მიხსენ ჩვენ კაცმოყარებისათვის და გვაზიარე ვნებასთან და გამბადე ვიდრე სიკვდილამდე და გრეხვეწებიო ღმერთო აი შენ ამ ყველაფერს ამ შენ ვნებებში რაზე შენ შეხვედი ამ ტკივილებში მე შემიყვანეო და დამდავდი ვიდრე სიკვდილამდე და შენ ჩვენთვის დამდავდი ვიდრე სიკვდილამდე ანუ ჩვენთვის წარმოიდგინე მონის ხატი მიიღეო და დამდავდი ჩვენთვის ადამიანის მონის ხატი მიიღო ამ ხელა შეურაცხყოფა მოითმინე იმის გამო რომ შენ ჩვენ თვითონი ჩვენაგანი გადაგვერჩილეო და აღამაღლა შენთანა ქრისტე ყოლა ძლიერო მაცხონე და შეგვიწყალნე ჩვენ და შენი დამდაბლებითო ჩვენო აღვამაღლეო და ჩვენ შეგვიწყალნე ღმერთო იმიტომ რომ შენ ეს ყველაფერი ვარ დაკეთებინ და ჩვენ ადამიანები ამას ვერასოდეს ვერ მოხდებოდით ვერასოდეს ვერ დავაცრებით პირებთ ამ ყველაფერს ჩვენ ბევრად უფრო მეტი მოგვითხრება ვიდრე ურიებს რომელიც მაშინ იმ საუკუნეში ცხოვრობდნენ აი ამ ადამიანებს ვინც უნდათ აი მაცხური ჯვარცმას უყურებდა და აი მაცხურის თანა მოღვაწენი იყო და მაცხური ჯვარცმასი მონაწილეობა მიიღეს მათზე მეტად ჩვენ უფრო მეტი პასუხი მოგვითხრება მათ ზუსტად მაინც არიცოდნენ ქრისტე მიუხედავად იმისა რომ მათ ამდენი სასწაული ნახეს მაინც მათთან ერთად იყო ერთ როგორ დაიგზოთ ღმერთთან და ხა წარმოიდგინე ბათერთა დადიოდა მიდიოდა ჭამდა სვამდა მათთან ერთად საუბრობდა და ძალიან ძნელი იყო მისი ღმერთთან აღწერა რომ ეს ქრისტე ღმერთთან ეგზოთ მათ ძალიან რთული იყო ამის შეძლება
მიუხედავად მის იმსასწაულებისა, რაც მან მოახდინა. Და დღეს ადამიანს საერთოდ არაფერია უღმერთო ცხოვრება და ქრისტეს გარე ცხოვრება. Მით უმეტეს უწმუნოება. Მით უმეტეს არაქრისტიანული ცხოვრება. ხშირად შეგეს უკითხავთ ხოლმე და აი ახლა ამ კვირებში კიდევ უფრო მეტად გამიცოცხლა ეს ყველაფერი, ეს დამოკიდებულება, რომ ხშირად მეუბნებია, რომ ამაო, აი რა მოხდა, მე რომ ქრისტიანი არ არის და მართლმადიდებელი არის, რა ვერ ცხონდება? Ну, рату я унда цхондес, ту матмадзебели арас. Вер цхондеба. Ай ам квираши киде упро мета давцуде, амаш, иторо ту адамენმა ქრისტეს ტკივილი არ დაიაზრა და ქრისტეს ჯვარც არ დაიაზრა და არ მოხდა ამას, ვერ цхондеба და ვერ გადარჩება. Ვერ цхондеба ადამიან ესე. იოანეს სახარებაში წერია, ქრისტე ასეთ რამეს ეუბნება თავის მოწაფეებს. თქვენო აუცილებლად ჩემი სისხლი და ჩემი ხორცი უნდა მიიღოთ. Вис вин чемтан ერთად თანაზიარებაში არ იქნება, ვინ ჩემსისა და ყოველს არ ეზიარება, ანუ სწორად ზიარებას არ მიიღებს, მას ჩემთან ერთად წილი არ ექნება. ის ვერ ცხონდება, მარტო რომ მონაწული ხარ, თუნდაც მარტო, ეს საკმარისი არ არის. შენ რომ მარტო რომ მოინათლე, მარტო რომ მონაწული ხარ, მაგრამ მონაწული ხარ და არ მარხულო. მონაწული ხარ და არ მოცულო. მონაწული ხარ და შენ ეკლესიური ცხოვრებით არ ცხოვრ. მონათული ხარ და ბიცითყავ. მონათული ხარ და ცილის წამებელი ხარ. მონათული ხარ და მრუშო. მონათული ხარ და ნარკოტიკს იკეთებ. მონათული ხარ შენ ქრისტეს სახელით და შენ ღმერთზე უარსანო. და შენ ამ წიაღში არ შემოდიხარ. არ უახლოვდები ღმერთს. აი ძალიან ბევრჯერ მიფიქრე ამაზე, ძალიან ბევრჯერ მიფიქრე ამაზე, რომ აი ზობას და ნაცლისღებას ყოლი ძალიან ბევრი ადამიანი ეკლესიაში. ძალიან ბევრი ადამიანი ახლაც ნახეთ რომ გზობა ძალიან ბევრი მარტო შენ და კი არა. ყველა ტაძარი გადაჭედილი იყო ხალხი, ყველა თითქოს ყველა ტაძარში ძალიან ბევრი ადამიანი მივიდა. რატო? რომ მეკლესიიდან რაღაცა წაიღოთ. რაღაცის წაღებაში ცუდი არაფერი არ არის. მილიქთ ეს ძალიან კარგია, რომ შენ სიწმინდემი გაქვს სახლში, დაკურთხი წყალი მიგაქვს, დაკურთხი ბზამი გაქვს სახლში, ამაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ შენ ამით ესე ვერ გაიზრდე. შენ ესე ფიზიკაში ვერ დაწინაურდები, ხოლო ამით რო შემოიფარგლები და ხო შენი სარწმუნოება, ხო ესეთი როა შენი სარწმუნოება. და ესე როა შენი სარწმუნოება, ისე შენ აი დღეს ასაკითხებს იკითხებოდა, შენ ამ სიკა ასაკითხებს სიღრმეში ვერაფერ შეხვალ. ვერაფერ გააცნობელი მამას. რატომ ჩადიხარ ცოდვას? ცოდვა ჩადიხარ ერთი რამის გამო. შენ არ გიყვარს ქრისტე. შენ რო ქრისტე გიყვარდე, შენ მას ვერ უღალატე. გამურიცხულია შენ ადამიანი გიყვარს და მას უღალატო, ვინც გიყვარს იმას ვერ ღალატობენ. რატო ღალატობენ? ისე ადამიანი ადამიანს ან ცოლი ქმარს ან ქმარი ცოლს რატო ღალატობენ? იმიტომ რომ არ უყვართ ერთმანეთი. და როცა არ გიყვარს, მაშინ ღალატობ კიდევაც. და ვისაც შეიყვარებ, იმას ვერ უღალატებ, ვეღარას უდის. ვერ უღალატებ სიკვდილიც კი გირჩევნია მის ღალატს, აი სიკვდილზეც კი წახვა. ოღონდ მას მოგონ მას არ უღალატო. ოღონდ მისი ღალატი არ გინდა და ქრისტიანობა უცად ეგარო, შენ ქრისტეს ღალატი აღარ გინდა. შენ სხვანაირი ცხოვრებით ვეღარ იცხოვრებ. შენ გინდა რომ დაწინაურდე, შენ რომ დღეს ესეთი ხარ, ხვალ გინდა რომ უფრო უკეთესი იყო. ზე კიდე უფრო უკეთესი გინდა იყო, მაზე კიდე უფრო უკეთესი გინდა იყო. შენ ყოველ დღე მუშაობ საკუთარ თავთან. ყოველ დღე იბრძვი საკუთარ თავს, ყოველ დღე ღამე როიძინე. ეკითხებ სანამ დაიძინებ ეუბნები საკუთარ თავს. და ირიცხვნელია მართლის სიტყვებს, ესე ეკითხები რომ და ყოველ დღე შენ თავს კითხება მესე მე ვისას ვარ გამო? მე ვის როგორ გამოვადექი? მე როგორ ვიხავი დღევანდელი დღე? ჩემი დღე, ა დღევანდელი დღე მე აქ ვიჭირებდი სარგებლობას თუ ჩემ გარემო სარგებლობა დღეს? როგორ იყო ჩემი დღე? როცა აღმოჩირო, შენ დღეს არაფერი არ გაკეთებია, შეწუხდები. ღამე ღმერთს ეწვე უფალო ღმერთო ჩვენო. რაიცა შევწოდე დღეითო სამას დღესა. სიტყვით, საქმით, გულისტყვით, ფიქრით, აზრით, აპატიე ღმერთო რომ მე ესეთი ვარ. მე შენ დღეს ვერ გამოგადექი. მე დღეს შენ ესე ვერ მოგეკეცი როგორც უნდა მოგცეული ხავ დღემდე დღეს. მე ხვალ შეიძლება ხვალინდელი დღე არ გამიწერდეს. ხვალ შეიძლება ჩემთვის არ დადგეს ხვალინდელი დღე და მერტო შენობას თუ დღემდე დღეს ვიღაცა შეიძლება გული ვატკინე. ესე სწუთი ვერ მომეკეცი რაღაცა მიწერმა წამიღო აკეთე რაღაც ესე ისე მომეკეცი და ხო მერტო მაგათია. როგორ გიწერდება დღე თუ შეფიქსი წერ რომ აი მადლობა მერტო რომ მომეცი კიდევ ერთი საშუალება გუში ხო ვერ მომეკეცი კარგად. მოდი დღეს მაინც შევეცდები რომ უფრო კარგად მომიქცე. მოდი დღეს მაინც გავუძღვი ჩემ ცხოვრებას. მოდი დღეს მაინც შევიცვლე. აი ეს უნდა ქრისტეს გვერდა. ამიტომ გაკაცდა ქრისტე. ამიტომ მოვიდა ღმერთი ადამიანად, შენი ხორცი შეისხა, შენაირი გახდა,
შენ აი ნისხეული ყოდა, შენ აი რა თქო, შენთან ერთად დადიოდა და დღეს კიდევ ღმერთი შენთან ერთად დადის. აი დღეს მე რო პირველი სახარება წავიკითხე, იქეთ წერა ზუსტად იმაზე რომ ვინცმე შენ მიყარებსო, მამასეულება, მამა ღმერთს, ის შენ შეგიყარებსო და მე და როგორც მე და შენ ერთი ვართო, ვისაც მე უყვარო, რომ ისინიცო ჩვენთან ერთად არიან. ვინცმე ქრისტე შენ მიყარებსო და ვინცმე შენ მიყარებს, ის შენთან ერთად არის და ჩვენ ერთნი ვართო, როგორც ჩვენ ვართ ერთიო მე და შენ. ზუსტად ისე, ვისაც მე უყვარო და ვინც შემცნებებს იცავს და ვინც შენ ვინც ვისაც შემთან ერთად ყოფნა უნდა, ის შემშიაო და მე მათში ვარო. მე მათში ვარო და როგორ შეიძლება მე ვთ წარმოგიდგენთ რომელთა სახარება შეწერა რომ მე ვთ თქვენი მეგობარი ვარო. ქრისტე გვეუბნება ყველა ჩვენთან გვეუბნება მე თქვენი მეგობარი ვარო. მეგობრობა რა არის? მეგობრობა არის ისოცა შეუძლია მეგობარმა მეგობრისთვის სული დაასწოს. ანუ მეგობრი მეგობარო მეგობრის სულ თავის ხორცი შეეული ყველაფერი უნდა გაიყოს. და მე თქვენთვისო ეს ყველაფერი გავაკეთებ. მე თქვენთვის მოვედი, მე თქვენ მეგობრობის ხელი გამოგიწოდეთ. და თქვენ მაშინ ჩაითვლებით ჩემ მეგობრებათო. ქრისტე გვეუბნება ყველას. თუ გააკეთებთ იმასო, რასაც მცნებად გიდებთო. აი თუ თქვენ ჩემ მცნებებს აღასრულებთ და თუ თქვენ ჩემ მცნებების დამცველები იქნებით, მაშინ თქვენ ჩემ მეგობრებად ჩაითვლებით. მაშინ თქვენ ჩემ მეგობრები იქნებით. და წარმოიდგინეთ, არ გინდათ ეს მეგობრობა? აბა დაგკვირდით, აბა ჩაუღმავთ საკუთარ თავს. გიხირთ ეს ცოდვები ქრისტეს მეგობრობაზე უარის თქმათ? გიხირთ ეს ცოდვები, გიხირთ სიგარეტის მოწევა, ნარკოტიკები, დალება, სიმთვრალე, ბილსიტყვაობა, გინება, გამკითხვა, ამაოდმეთქველება, უსიყვარულობა, გაუტანლობა, აი ეს ყველაფერი გიხირთ იმათ, რომ ქრისტეს მეგობრები არ ხოთ? ნახეთ, აი ვიქთავაზოთ მეგობრობას იცით? ღმერთი სამყაროს შემოქმედი, ვისიცა თელი ქონება, თელი სიმდიდრე, შენი ჯანმრთელობა, შენი წყალობა, ვიცმე მარადიულ ცხოვრებას გთავაზობს იქ ზეცაში, თავისთან მარადიულ ცხოვრებას გთავაზობს. ის გეუბნება რომ ეს შენი მეგობრობა მინდა და გთავაზობს, გთხოვოს, გეხვეწება, შენთვის მოვიდა, შენს გამო ჯვარცმა დაიწყო რომ შენი მეგობარი ყოფილიყო და შენ წარმოედგინე როგორ უნდა გამართლდე. შენ რომ ეს ყველაფერი არის და შენ რომ მასთან მეგობრობა არ გინდა, შენ რომ მის მეგობრობაზე უარს ამბობ და როგორ ფიქრობ, შენ მეგობარს რო ეთკინება, შენ გული არ გეთკინება? ხო, წითელი პანასკევია ეს ჩვენი მეგობარი, რომელიც ჩვენს გამო მოვიდა და ჩვენს გამო მე არ მედაო თქვენო მონები იყოთო ჩემიო, მე მედაო თქვენ ჩემი მეგობრები იყოთო. ქრისტე ამბობდა დღევანდელ სახარებაში, ჩემი მეგობრები მინდა იყოთო. და წარმოიდგინე, ხო ამ ჩვენ მეგობარს ჯვარზე უნდა გავაკრა ჩვენი ცოდვებით, ეს ჩვენი მეგობარი, წარმოიდგინე. და ადამიან შეიძლება ეს არ ესმის, ეს არ ესმის, წარმოიდგინე. და შეიძლება ქეივზე ფიქრობდეს, ხვალაც კი შეიძლება ქეივზე ფიქრობდეს. და მარხვა წითელი პა ერთი დღეა, ყველაზე მძიმე დღე თელი წლის განმავლობაში, თელი წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე უმძიმესი დღე არის. უნდა დაფიქრდეთ ყველანი, აბა როგორ გაატარეთ ხვალინდელ დღეს, როგორ დაფიქრდებით, როგორ ჩაუღმავდებით და თუ ამ დღეს თქვენ სწორად ჩაუღმავდებით ხვალ, მაშინ ეს საოცარი აღდგომა გექნებათ, ბედნიერების და სიხარულის აღდგომა გექნებათ. და მე თქვენ ცხოვრებაში ძალიან ბევრ ამაზე გაიმარჯვეთ, ძალიან ბევრ ცოდვაზეთ, მე თქვენ უარს იყვით და შეძლებთ რომ თქვენ ცხოვრებაში მე ქრისტიანში გაიმარჯვეთ. მერთმა დააკუცოთ, მერთმა გადახარდა ეს კურთხევა, წალობა, მადლი და სიკეთე მერთმა ამოგაკოთ, ხო? ჟამრობები დაიწყება დილის 8 საათზე, ჟამრობის საფურება და მერე გარდამოსვლის საფურებას. უკვე ჩვენ დავიწყებთ, შუადღეს 2 საათზე დაიწყება გარდამოსაფურება, თითქმის ყველა ტაძარში და უკვე ამით თავდება ეს პარასკევის საფურება, 2 საათზე ჩავკარეთ საფურებას, მერე შაბათს უკვე დილით უკვე 6-ის ნახევარზე ჩატარდება ანუ მაცხოვრის დაწირება, ღვთისმშობლის დაწირება, იგივე წესის აგება. აი ერთ-ერთი უმძიმესი მსახურება ადრე 4 საათზე ვიწყებთ ხოლმე მსახურებას, მაგრამ კომენდანტის საათის გამო 6 ნახევარს დავიწყებთ მსახურებას. შემოტარება იქნება მაცხოვრის დაწირის წარწერის ისრი. მე ყველა მერთად შევეცადოთ, ვისაც საშუალება გვიქნება იმისა, რომ მე შაბათით მოვიდეთ, მე ამ ყველას მოგვიგება წირვადილით, ეს ირო სადაც ალბათ 12 საათზე დამთავრდება და მე უკვე ღამის 11 საათამდე უკარანერ მსახურება არის და უკვე მე ამის 11 საათზე ყველა მერთად შევდეთ აღდგომის წინვალ დღესაც საოცრებელი ყველა მერთად გავიხაროთ. ყველა მერთად რაღაცამს დიდი სიხარული, საოცარი სიხარულით გავიხაროთ და რომ ჩვენ გულებში მე მერთად დაიკუდროს, რომ ეს ღმერთი მე ჩვენი გულებიდან აღარ გაუშვათ, აღარ ასწოს და ჩვენში შევინარჩუნოს ეს ქრისტე.
რომელიც არის აი ყველაზე დიდი სიკეთე ყველაზე ბედნიერება და ადამიანს ამაზე დიდი ბედნიერება არაფერში არ აქვს. მერტვა გაგახავთ, მერტვა დაგმოსდა, ის კუთხება, წყალობა და მათი სიკეთე.